მოგესალმებით. Დღეს ჩვენ ბატონ ირაკლი გოგოსთან და დავით ხარაიძესთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენს საზღვრებს გარეთ, ჩვენს ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესებზე დავიწყეთ შეერთებული შტატებით, რომელიც მოგესალმებით არის ჰეგემონის სახელმწიფო და მასში მიმდინარე პროცესები აისახება დედამიწაზე. Aisahiba, ყველა politicul proces de economie, geopolitică, geoeconomică, da, ce e în lucru, sunt toate șeteul, state, strategiul, mucaușire, țire, sahem, țipo, romelic, dicilatari, romelic, suverenitate, dicilatari, tam, ghide, bulisore, șeteul, state, dispoziția, da, în două demne de toalpus, americii și de politicul proces, pune brivia, da, uite, potem intrăm. Am denim să gulism o gândire bagajetă, că tot președintele Donald Trump ma West Point și Academia și cam o slujesc gândesc că dar omșe este un măștăte, ma am unde și este rulos, sopulios poliție, este ruli, misiți cu smoave pan, citire băsmo vâhten, am de ce erios anticu conflicte, și romlii ce să facă să se iei americis, muzaclubi, zumlubi, zumlubi, să iei tot arci, periaricis. Da, și în timpul statului Sanhedrin Zalebi, unde e bună orientare ului, și în timpul statului Tatsfas. La interpretație, Trump este un gând aset platforma de luță gamă, de să mergi și în timpul statului prezidentului, este cu el doctrina lui gând schadebi, am să zburi în Americii și în timpul statului politici, și să vă amintesc, dacă vă amintesc, o ambrăvi bevri interpretație, ma chiar și cu gamu cu Trump din nimic, e tot Israel pirueli interpretația are să tiri om, nu Republicul Partia Sovietă de Snobili are un izolaționist, digam Snobili pe bit are Snobili tuis, nu așa se tii tendințe vida, ma ha Trump ma gamu ha da America dispoziție, America maximul o ce este va, se poate izolaționism este politica asta adres, este știi, meure განიხილება ასეთი ვერსიაც რომ ეს არის ოპტიმიზაცია პრიორიტეტების და ჩვენ თვალყურს ვადევნით იმას რომ შეერთებული შტატები უფრო და უფრო მეტად გააკეთებს კონცენტრაციას მის თავარ გეოპოლიტიკურ მოწინააღმდეგეზე, გეოეკონომიკურ მოწინააღმდეგეზე და ამას არავინ არ ვალავს. Ეს არის ჩინეთი. Მესამე versia განიხილება ის რომ ტრამპის ეს განცხადება არის შიდა პოლიტიკურ წინასაარჩევნო მოსაზრებებით განპირობებული. მოგხსენებათ შეერთებულ შტატებში აცხრება საპროტესტო ტალღა, აგერ ატლანტაში კიდევ ერთი აფროამერიკელი დაიღუპა პოლიციასთან შეტაკების დროს და გავრცელდა ამის შესახებ video, იქაც საქმე გვაქვს, ну, შე წინააღმდეგობასთან პირდაპირ, ესე იგი პოლიციას პირდაპირ ეწინააღმდეგება, დამნაშავე, მოდით ასე ვთქვათ, და აქვს ვთქვათ ელექტროშოკერს, შემდეგ ესრის ელექტროშოკერს და პოლიციის შემდეგ იღერებს ეს სასურ ვიარას. Მაგრამ ამას შედეგად მოყვა ფრომერიგელების გამოსვლა, იქ გადაწვეს ის ვენდისის რესტორანი, სადაც ეს მოხდა. Da, polițierii განთავისუფლეს სამსახურიდან. Nu, ai să ugletrom tot, dar ai să-l adaugi în Iraklii Gugavastan, în Iraklii Gugavastan, situas, raspicru, patron, romel, romel, ierti, a Kenyan, tu sami uierta taris, Trumpis, canțhade, gulismop, rastangok sakme, dar așa este și de gebi și izleba. Am, sami varianti, dar romelia, da, Mă ვფიქრობ გამომდინარე იქიდან რომ აქვს გამოცდილება ამერიკულ ორგანიზაციებში მუშაობის და მეტნაკლებად მესმის მათი აზროვნების სტილი, მენტალიტეტი. Ამერიკელი პოლიტიკოსები აბსოლუტურ უმრავლესობას საკუთარი გადაწყვეტილებების აწყობენ
sociologiaze, anu საზოგადოებრივ აზრზე, რას ფიქრობს მოსახლეობის უმრავლესობა და ასე შემდეგ. Წელს და ბოლოს ორი წელი მინიმუმ რაც ხდება შეერთებულ შტატებში, ეს გახლავთ სადება არჩევნებისთვის, რომელიც არის 2020 წლის წელს ნოემბერში დანიშნული. Da, ყველაფერი აბსოლუტური უმრავლესობა მოვლენების სწორედ ამიტომაც ხდება და აქეთ არის მიმართული. Ახლა საკუთრივ ტრამპის განცხადებებს რაც შეეხება იზოლაციონიზმზე, ნაკლებ ჩარევაზე საზღვარგარეთ სხვა ქვეყნის პოლიტიკურ მოვლენებში თუ კონფლიქტებში. Ეს არის გამოძახილი იმ რეაქციისა, რომელიც ამერიკელ ხალხს ჰქონდა ავღანეთის და ერაყის სამხედრო კამპანიების მიმართ, როდესაც 9 მილიონამდე ამერიკელი ჯარისკაცი გაიგზავნა, იომეს 10,000-მდე დაიღუპა, ათასობით დაიღუპა და უფრო მეტი დაიჭრა ამ კამპანიების დროს, შედეგად შეერთებულმა შტატებმა დიდი ვერაფერი ვერ მიიღო. 7 ტრილიონი დოლარი დაიხარჯა ამ ყველაფერში და მოსახლეობის განწყობა 2/3 არის ის, რომ შეერთებული შტატების ჯარისკაცებს არაფერი ესაქმებათ სხვა ქვეყნის კონფლიქტებში. ამის გამოძახილია ტრამპის ეს განცხადება და ადრეც გაუკეთებია ესეთი განცხადება. თუმცა მე ეს უფრო არჩევნებთან დაკავშირებულ განცხადებად მიმარჩნია დიდწილად. Რაღაც დავუშვათ ტრამპის გამარჯვების შემთხვევაში, ის ესე ერთი ხელისმოსმით ვერ შეძლებს საგარეო ამერიკის სამხედრო ყოფნის მკვეთრ შემცირებას, თუმცა შეამცირებს. შეერთებულ შტატებს საზღვარგარეთ, თავისი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, გააჩნია დაახლოებით 800 სამხედრო ბაზა, 800 სამხედრო ობიექტი. Მხოლოდ გერმანიაშია 122 ფორსტები, იაპონიაშიც სადღაც 100-ის ფარგლებში. Ის შეამცირებს, რა თქმა უნდა, კონტინგენტებს, მაგალითად გერმანიიდან 9500 ჯარისკაცი გაყოფთ ამ თვეებში, ავღანეთიდანაც გაიყვანეს, ერაყშიც შეამცირდა. Და სხვათა შორის ტრამპა სირიიდანაც და ტრამპა გააკეთა ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება ამერიკის სამხედრო საგარეო პოლიტიკაში, რომ ადრე პენტაგონი, ამერიკის ბიუჯეტი თვითონ აფინანსებდა ამ სამხედრო ბაზებს, ფილიპინებზე იქნებოდა ეს, თუ სამხრეთ კორეაში, იაპონიაში, თუ ასე შემდეგ. Და ტრამპის მოსვლის შემდეგ მან მასპინძელ სახელმწიფოებს მოსთხოვა ბაზების დაფინანსება. ვინაიდან პრინციპში მასპინძელი სახელმწიფოები დაეთანხმნენ, მაგალითად იაპონიის შემთხვევაში, მაგალითად სამხრეთ კორეის შემთხვევაში, სამხრეთ კორეა ივაჭრა და 700 მილიონზე ჩამოიყვანა წელიწადში, როდესაც იაპონია თავშთები 2 მილიარდ დოლარს უხდის წელიწადში. Ეს ახლებური მიდგომა, ვინაიდან საბოლოო ჯამში რო შეაფასო, უსაფრთხოება ფული ღირს. Ეს მიდგომა შესაძლოა ევროპაშიც მოხდეს, თუ ტრამპმა გაიმარჯვა და შესთავაზებენ ევროპელებსაც, რომ გადაიხადონ საკუთარ უსაფრთხოებაში ფული. Თავისი შეტანის 2%-ამდე. თუ გახსოვთ, საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი ამბობდა, რომ ევროპამ საკუთარი არმია უნდა შექმნას. ეს განცხადება სწორედ ამას ემსახურებოდა, ვინაიდან გზავნილები უკვე მიღებული იყო მათ მიერ ამერიკიდან, რომ მათ უნდა მონაწილეობა მიიღონ მეტი ხარჯები ნატოს ბიუჯეტის, ნატოს ვალდებულები 2% მთლიანი შიდა პროდუქტის დაიხარჯო სამხედრო ამბებზე და ასე შემდეგ. ეხლა მე მინდა კომენტარი გავაკეთო ამ შავკანიანების და მემარცხენე რადიკალების აქტიურ პროტესტებზე ჯორჯ ფლოიდის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ეხლა რასთან გვაქვს საქმე? ჩვენ ვახსენეთ, რომ საარჩევნო წელია, მოდის ამერიკის პრეზიდენტის არჩევნები 4 ნოემბერს, უნდა გადაწყდეს პლანეტის ყველაზე მნიშვნელოვან სავარძელში ვინ ჩაჯდება და ოვალურ კაბინეტს ვინ დაიკავებს. ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არჩევნები იქნება თანამედროვე ისტორიაში, ვინაიდან ეს არ არის მხოლოდ ორ პოლიტიკურ ძალას შორის ბრძოლა, არამედ ეს არის ბრძოლა ყველას წინააღმდეგ, როგორც ხოფსე ამბობდა. აქ არის მწვავე დაპირისპირება ტრანსნაციონალურ კორპორაციებს და ტრანსნაციონალურ კაპიტალსა და ამერიკის ეროვნულ კაპიტალს შორის, ნაციონალურ კაპიტალს შორის. და ამაში მონაწილეობს ყველა თითქმის, ისაც მეტნაკლები გავლენა აქვს მსოფლიოში პროცესებს. ეხლა ეს შავკანიანების ბუნდი
tu șeile va se uțodot. Are cam uțoului și îndeghi să achethit. Trumpi, bașem de Trump, a uriat asta cu smețeles, mi-o șaucanieni, a urceulis, holo 2%. Tanar ceri, duermi. Orientați-vă cum ați spus, Trump e ITSPEP, actorul Mogoceubas, Șaucaniani, da, Trump a spus că da, finanța universității, Șaucanie nebistuis, colegii Saula, da, miercia economică zgamitare, basta, ne, da, miercia recordul, da, da, mai ce ne bel, sunt mușe robis, Șaucanie nu s-a hlevaș. Șaucanie nu da, sac, da, ca ușta puli, helpasi, nici n-au simas rom, șegizlia, se schia, ego, ipotecuri, romelizania, pia America și sahli, ido, mancana, ido, da, nu. Halkma da, o, igzno, normaluri, choreba, se tot nu uahoda, sașualo, penis. Și asta am zis, ca izarda, Trump este popular, robot, sa apșau ca nian, mo sa hleu, bași, gan sa potrebit, mama ca cepși. Romle, bat, sa mușau și au vest, da, ce o normal, se choreba, cu cucea zda, ne bestau ideea, a gata sa aici o tehnologie, bit, polișau nis tradiția. Cucea zda, narcotice. Și de contrabanda statii, dar stat și sigarete, stat. Da, sigur, Martis, sociologia, Martis, colegii, dar muște rom, Trump, Madahlo, Trump, Hardacera, 8% am dat, a vida, Șaucania nepșoris. E ca și rastișna, se snișna, u precedentul Moulenas, vine de Republican, candidat. Arăzdu-s armiului 8% de meti Hardacera Șaucania nepșoris. Tuton Trumpa, cu itro, 2% mi-i rom holod. Da, tuitorul Șaucania, Nihma, Trump, s-a sărgăvut, nici n-au democrate, bistru, minus ors. Imtor, este tradițional, mati, s-a bazis cu electoratie. A sori, da, m-am gămuit cu Edgar Șpoti, Trump, este oponent epșoris, da, m-a taițes, iseti sababis zebna, romelic, ședzlebda, Trump, izgan, am Șaucania, nu musa hleubis, am ceulis, ceamuțilebis. Eha, șeful statului și poliției, poliției, psihiste, arabi sahali, tradițional ateba, atas zemeti și mthova sa șolul celicaci, maciori sunt 2-3% șarșer, magalitat, zangi, mosahleuba, nu, șaucanieni, mosahleuba, icom, scorpli. Magram, am mis apișire, bă, nu, handa, hand, spontan, ura, dragas proteste, icom, Ferguson și magalitat, celebisin, hansat, hansat, magram. Arhte buda, amis agitireba, medies meșoabit. Cels ra mohta, cels gerirti mohta isrom, polițial ma idzala da, dar am duvat idzala da, George Floydze, sam tu harod garda isvala George Floydi, magra magmoștaru, am polițial sa, sau odsrat kargi guare, kargi, pčalepši, im gage bitro, misi guare, are șovini. Șovini, iko, Napoleonis, Čariskaci, romelic gmirula, tibuzoda, diadi armii, grand armii, șemat genlubaši, mas čudumete čeliluba, kondam, kevdi sareši, zurkši arceti, da, is, mogu ja nebit, rodi se sa Napoleoni, u koje, cminde Elenes konzulze, gada, sahles, da čamušor, da sabolot, politika s, da, gariko imperatori, es, Nikola Šovini, atarebda ias, romelic iko simbolo Napoleonis, imperatori, saprangetis da prangieris erdgulebis. Celebi șemdek, es șovini, gahta simbolo... Șovinizmis. Arab, ik, gel patriotismis, da șemdek uka carmoișua șovinizmi, misi guaridan gaumdinare, da es șovinizmi aris ultraradicaluri naționalizmis forma, romelic kadageps, ertieris upiratesubas meoreze, მისი ჩაგვრის, ექსპლუატაციის, დასაბუთებით და ასე შემდეგ. Ანუ აბსოლუტურად მიუღებელი ფორმა მიიღო ერთი პატრიოტი ჯარისკაცის, ასე ვთქვათ, გვარის ისტორია გაგრძელება. Მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს პოლიციელი, ვინც ამერიკაში, მინეაპოლისში ეს მიახსჩო საცოდავი ჯორჯ ფლოიდი, მიუხედავად თავისი რთული წარსულისა, აღმოჩნდა, რომ მისი გვარიც არის შოვინი. Აწყოსით. იმ მომენტში. Derek Chauvin, ai un polițist izgoare. Ai, am asupra Trumpi sau oponente, bine, Helden, Verga, ușor, Helden, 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 Helden,
Da, ძალით აიყვანეს ტემპერატურა მედიის საშუალებით ისე, რომ საპროტესტო აქცია მასიური გახდა რამდენიმე ათეულ ამერიკულ ქალაქში. Თავის ვანდალიზმებით, ყაჩაღობებით, დარბევებით, დაწვებით და ასე შემდეგ. Am მთელი ამ ოპერაციის მიზანი იყო ერთი, რომ ის 20% ტრამპის ხარდაჭერას შავკანიან მოსახლეობაში დაეყვანათ მინიმუმამდე. Მიაღწიეს თუ არა ამას? Ჩვენ არ ვიცით, ტრამპის გუნდი ამას ხვდება, რა თქმა უნდა. Ამერიკაში როგორ ვიცით, აი ორი განზომილებაში, ორ სიტყვაში მიმდინარეობს ბრძოლა. ერთია მედიაში ოფიციალური გამოსვლებით, ერთმანეთზე დაჯახებებით და ასე ვთქვათ საჯარო სიტყვებით და ფორმებით. Მეორე მიდის ანუ ხალიჩის ქვეშ. Აი ეს ხალიჩის ქვეშ რა ბრძოლაც მიდის, ის არის სასტიკი და უნდობელი მსხვერპლით. Ფერქვეშ გათელით ძირითადი პრინციპების, თუნდაც დემოკრატიის, თუნდაც ადამიანის უფლებების და ასე შემდეგ. ტრამპმა მიიღო, რა თქმა უნდა, შესაბამისი ზომები. Პირველი ის, რომ ახლა ახლანს დანიშნა ამერიკის ისტორიაში პირველად საჰაერო ძალების სარდალი გახდა შავკანიანი გენერალი ჩარლზ ბრაუნი თორსტები. Ეს მართლა უპრეცედენტოა ამ ხელოპოზზე სამხედროებში, პენტაგონში შავკანიანი არ ყოფილა. გარდა ამისა, მან გაზარდა, ასე ვთქვათ, პირდაპირი დახმარება პანდემიის გამო შავკანიან მოსახლეობაში და ის რეგულარულად ხდება შავკანიანების წარმომადგენლებს და ალბათ გააძლიერებს კიდევ უფრო მუშაობას. დალაში კონგოლოს შეხვედრა, დალაში იყო ტრამპის შეხვედრა და იქ და თვითონ ტრამპის მხარდამჭერი ის შავკანიანი აქტივისტები ძალიან ის სიტყვას ამბობდნენ, ანუ ძალიან ისე უჭერდნენ ხატოვნად, ასე ვთქვათ, ტრამპს მხარს, მართლაც შთამბეჭდავი იყო. ასევე მთელი რიგი შავკანიანი ბლოგერების მასას მიუაქციეს ყურადღება, ისინი ეწინააღმდეგებიან ძალიან აქტიურად ამ ლიბერალურ მედიას, რომელიც ცდილობს გამოიწვიოს რასობრივი არეულობები შტატებში და მინდა თქვა, რომ გამოიწვია უკვე, იმიტომ რომ ერთია თვითონ ინტელექტუალური ნაწილი აფროამერიკელების, მაგრამ მეორეა რა ხდება ქუჩაში. Და ქუჩაში ჩვენ ხედავთ ადამიანების დაყოფას პირდაპირ სახისფერის მიხედვით. Პრობლემა იმაშია, რომ ინიციატივა მომდინარეობს სწორედ აფროამერიკელებისაგან. Ანუ დღეს ჩვენ პარადოქსის წინაშე ვდგავართ, ესე იგი, მაშინ როდესაც ლიბერალური მედია და ლიბერალიზმი ზოგადად ადანაშაულებს თეთრკანიან მოსახლეობას იმაში, რომ დაუშვათ მათი წინაპრები ჩაგრავდნენ აფროამერიკელებს, დაამონეს და ჩაგრავდნენ აფროამერიკელებს, ამ ფონზე ის აძლევს ინდულგენციას აფროამერიკელების ყველაზე ბნელ ნაწილს, რომ მათ ეს თეთრი ამერიკელებისთვის გაჩენილი დანაშაულის გრძნობა გამოიყენონ თავის სასარგებლოდ და უკლებულობ ჩვენ ჩაგვრას პირდაპირ თეთრი რასის. Ამ თეთრი რასის წარმომადგენლები ფერადკანიანები, ჩვენ ხედავთ, ესე იგი, იმის გამო, რომ თეთრებს აქვთ გაჩენილი ლიბერალური მედიისგან დანაშაულის გრძნობა და ხანფეხებზე გოცნიან და არაპოლიტკორექტულ ლექსიკას იყენებენ სრულიად უაზროდ, ამით ესე იგი გათამამდნენ ამათი ბნელი წარმომადგენლები, არა აფროამერიკელების ინტელექტუალური ნაწილი და დაწინაურებული ნაწილი, არამედ სწორედ ის ადამიანები, რომლებიც იგივე ვიბრაციით არიან, ამ ვიბრაციით მონათლობელები იყვნენ და აკოცინებენ ფერზე, ჩაგრავენ, გავრცელდა, ესე იგი, გაუჟელობის საოცარი განცდა წარმოიქმნა, რისი დასტურიც იყო აი ეს ბოლო ინციდენტი და ამას მხარს უჭერდნენ ყველგან ის გუბერნატორები, ის მერები, რომლებიც არიან დემოკრატები. აი ეს დესტრუქცია მიმდინარეობს. ცხადია, ახლა ეს არის იმ კავკასიური ცარცისტრის მაგონებს ეს ამბავი. ესე იგი, დემოკრატებს და ამ ლიბერალურ ნაწილს, რასაც ჩვენთან სოროსი ეძახიან, თუ სოროსი განასახიერებს ამ მოვლენას და აქტიური მონაწილეა, თუ მის უკან კიდე გრანდიოზული საფინანსო და პოლიტიკური ძალებიდან, ხო, ფინანსო და პოლიტიკური ძალები. ესე იგი, იმ ტრამპისთვის და რესპუბლიკელები მისი გუნდისთვის, უფრო სწორედ რესპუბლიკელებზე მთლიანად არა მაქვს საუბარი, სხვა სხვა ძალები არიან, ასე ვთქვათ, ამერიკული ელიტის, რომელიც არანაკლებები არიან დემოკრატებზე, მას აწუხებს ამერიკის ბედი ნამდვილად. ის ამერიკის პატრიოტია და ცდილობს არ დაანგრევინოს აი ამ
destrucțiul ძალებს America, da. Martuis, America, s-ar avea tăi mișnul lui Barak, ar avea tăvarie zalaufle. Tăvarie zalaufle, bas mi-a spus, tu ești mi-a spus, vei da pe ria ta mugăru, tu ce ești mi-a spus, trebuie să pleci și America, da, ești. Ia, tu mi-ai gamat să ne vadă, nu sunt Trotski, romelice, am băut dar om, ruset, iaris, pichi, Soplio revoluții, scoțonistui, sustatase, picrop, sucoil, comunismul revoluției, chiar globalistului revoluției. Soros m-a pierdut pe coro, ce mi-i coro, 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 mi-i Natalie Gafta, numele ce le gamă uine, ne-a spus. Factul ce uzi. Ce asta sugure pe America și Esari, clasicuri, revoluțiuri, metodologii, gamă ca neba? Ești ce în Anahiguac, Urieta Samcel, Sager Șarșanuț, Iunisat, Iunisat, da, Ehat Semza de Bendia, Ucraina și Țico, RTRC, tehnologia arapeja, și spune, da, spate așa, ori zic, Mokmedevs, sakmot seriozul, ia să-l cuat, arapormaluri, organizația Antifa, titkos de antifașisturi, pronti, magram, realurat, realurat, gamokwe, da, mati, să-l cuat, varžișe, bis video, bi parulat, kada rebuli, sadat, Sondereb sam zadebim pildabir utkva da es se ulobida atasobit aktivisti kao tamaši kac evrijane buli. Ek rogor hteba eha, ragaz samaskacijani, hutaskacijani, masa ro dadgeba kućaši, sa protestot, šidobijani protestistuis, ik efti provokacija sakmarici, aj vigaca maguri esrolus, magazijs, vitrinas, čaamtrios, es uko signaliaru, es halk ševardes, ik amaz uko je mastva cagarunda, tu te organizezi bani procese medicului, nu, asetia, masis psihologia, da, țări, iar filosoful se bismire, sociologia bismire. Batman Zuz, e un moment smind, dar romelit seriozul, ia se vește, eho, am șaucanie, ne bis protestis, da, am Trumpis, șaperat canien, da, șaucanie, ne-am omșeulis, da, pert cu smid celubis. Paralelul, dar are mereu procese, e sari poliții, si ne-am de primatulia acția. Șertebul ștate, și are și da se atas polițieli, Romelta 80% sociologia mea sa ce vedeți, Hmas Azlus, Republicul Partia, tradițional, da, prezident Trump. E poliția, ce debat poliției se demoralizează, e sari programa minimumi, programa maximumi, iar e poliției se dașla, da, mere sa cutare cadre, bice usep. Mat surta e ca pe defan polis, horo, i zahian, anu, da finanseba și uți odet poliția, da finanseba și uți odet ez rastișneus. Ez nici n-au scos, hahmul da uit hos, am să curda, nimic rog, helpas verga da uite, ho, și am ținut maximal urat. Și am ținut deva maximal urat, mere da muște baro, criminal mai imata, mere da dgeva trist să strichiro, unda gazar, da finanseba, da finanseba izgazda, nici n-au scos, ahali halfi unda aicuan. Ai sore de saris, prampis, o politebis. Mizezi, mizani, rom ahali halki aiquanos, ai ahali halki ikneba mati halki. Ehva, tu dapirispireba zamtsolda Sjedinjenih Štatovih. Ik ukva saubari ikneba vis meti zala, kho? Da demokratebs ar qavt iseti halki, ehva, demokratebs aumrchevili ar ari iseti halki, ro ginda tu ara ajobun zalit, ase tvkat. Хучаше тун да переспиребаш тун да ста. Ами тоа матчер дебат е само тоа да ми се вепши тависе халхи. Да, а јам формит мат тун да тро е ниша Шиелсон. Да, логорц мини програма мини умиари деморализација. Арчевне бис ту арчевне би Трамп а тоа го да Трампа гааке та ганска дебаро мазгау халпе арчевне. Опиро би таа хошели па се мохтас. Ez nici n-au să-l seriozul gamuslubi da aici, ca pe șertelul statepși. Am și s-a cerut, s-a cerut, s-a cerut, s-a zala. Echla democratebi, albat, e zebe, n-a eset i zali, s-a muha lebebi, s-a șua lebebi, s-a a im procese, s-a udgren. Vingalova, nu dite, e eset cu atru, în programul ăsta. Tetri, mama ca țebi, s-a absolut urmaule suba. Auzilebat. America Sroleta Asociație. Sașvalo Pena, America Sroleta Asociație, Samhret Statebis Absolutorul Umravlesuba, Midwesti, Sadacai Germanul Diaspora Tradițiulat,
ესეთი ფერმერები და ძალოვანი სტრუქტურები წარმოადგენლები, ვეტერანები, გვარდია. ესპანური წარმოშობის, ანუ ლათინოსებში ტრამპს დაახლოებით 36% მხარს უჭერს. Კუბელებში საკმაოდ დიდია ტრამპის მხარდაჭერა, თითქმის ნახევარია ფლორიდაში მაგალითად. Ar ar ისე რომ ყველა ეროვნული უმცირესობა დაუშვათ ან ეროვნული დიასპორები ებრაელებს ისეთი რაღაცები გაუკეთა ახლა ტრამპმა რომ არავის არ გაუკეთებია მაგდენი ისინი მხარს დაუჭერენ კალიფორნიის გარდა ალბათ. Მაგრამ ახლა ამ პოლიციის თემაზე რა როგორი რაღაცა მოხდა გუშინ ბატონი მიხეილ სააკაშვილი გამოვიდა გამოაქვეყნა სტატია Foreign Affairs, ესეთი ჟურნალი გამოდის ამერიკაში, სადაც მან თქვა, რომ ის ასწავლის ამერიკელებს პოლიციის რეფორმას. ეს რომ მეო გავაკეთეო, რამდენიმე ათეული პოლიციული ერთ დღეშიო გავუშვიო, ავიყვანე ახალი ხალხიო და ეს არის სწორი გზაო და მე შევებსაძლებს ის გაშლილია, ვისაც ინტერესებს ნახოს ამას. ახლა ფაქტიურად ამ ინტერვიუთი ის პოზიციონირებს, როგორც აი დემოკრატების მეკავშირე, ასე ვთქვათ, მოკავშირე. Და ასწავლის იმ გზას, რაც დემოკრატების აქვს ჩაფიქრებული, ანუ გაყარონ ხალხი და მერე აკრეფონ ახალი ხალხი, ანუ მათთვის ლოიალური. ახლა სააკაშვილის საპოლიციო რეფორმა ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ახლა ფასადურად პატრულს ლამაზად ჩააცვეს და კარგი მანქანები უყიდეს, მაგრამ პატრული არის მხოლოდ 10% არც კი პოლიციის სისტემის. Პოლიციის სარდაფებში ჩვენ და მეში კასრის ვიდეოები როგორ იქნებოდა, ეგ ყველამ კარგად ვიცით. ამიტომ მნიშვნელოვანია, როგორ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ პოზიციონირება გამოხატა ფაქტიურად სააკაშვილო ამ ინტერვიუთი, მან დემოკრატების ვექტორს დაუჭერა მხარი. Ანუ სააკაშვილის ამ შემთხვევაში სააკაშვილის პოზიცია იმდენად ჩვენთვის არის საინტერესო, რომ გონი ამერიკაში ამან რაღაც გავლენა იქონიოს, მე რა მინდა ვთქვა, რომ დაუშვათ გასაგებია, რომ დემოკრატებს არ აქვს ძალოვანი შემადგენელი, მაგრამ მათ აქვს დესტაბილიზაციის პოტენციალი უზარმაზარი და ამ დესტაბილიზაციის პოტენციალს იყენებენ მაქსიმალურად. ახლა გადმოვიდეთ საქართველოში ამ დროს. 20 ივნისი დგება, 20 ივნისი დგება და ჩვენ გვესმის, ესე იგი, რა საოცარი ლექსიკაც ერთნაირია. აი იქ რა ხდება, ზუსტად ანალოგიურია გაიდლაინი, ანუ ერთი და იგივე სქემით მიმდინარეობს პროცესი, ზუსტად აქაც ესენი იმუქრებიან კვლავ რევოლუციით. Და რაზეა საუბარი, ესე იგი, ნუ 20 ივნისი გასაგებია, რომ არის აი გამოსვლების დღე, ხო, როდესაც ინსტიტუტი შეიძლება ნაციონალურ მოძრაობა და მისი ესე ვთქვათ ფლანგი სხვადასხვა ახალი და ძველი წარმომადგენლებიც უნდა შეჭრილიყვნენ პარლამენტის შენობაში, მე ეძახდნენ, რა არ შევწილობდითო 80 პოლიციელი CMS და მე ესე იგი რაც ზუსტად განასა რო ზუსტად ისეთი სიტუაციაა ეს შტატებში რა როგორც მოხდა მათმა მართულმა მედიამ ისე გამოიყვანა საქმე, რომ არა პოლიციის ცემა და პარლამენტში შეჭრა იყო მთავარი, არამედ ამის საწინააღმდეგო მოქმედებები და ძალის გადაჭარბება, თუ ის ამასაც ადგილი ჰქონდა. და შეადარეს ეს მათ მიერ მასობრივ დარბევებს და წამებას მოსახლეობის, რომელსაც ადგილი ჰქონდა 9 წლის განმავლობაში და უშტიკ რამდენიმე შემთხვევა სხეულის დაზიანების სამწუხარო, ხო? ის ვითომ ტენდენცია იყო. ტენდენცია წარმოსახეს, ესე იგი, ერთეულ შემთხვევაში წარმოსახეს ტენდენციად, ხოლო ტენდენცია, რომელიც იყო მართველობისთვის, ერთეულ შემთხვევაში. ეს როგორც კლასიკურმა დემაგოგებმა გააკეთეს ეს და ამას აკეთებენ ყოველთვის. სამწუხაროდ, ქართული უცნობი, როგორც ყოველთვის აღმოჩნდა, ესე იგი, უსუსური იმის, რა ქვია, ნაციონალური მოძრაობის აი ესეთი მომზადებული იდეოლოგიური კლიშეების დანერგვის მიმართ, და ეს პირველი შემთხვევა მთელი 9 წლის განმავლობაში, ესე იგი, სულთავის მართლების რეჟიმში არიან და შესაბამისად ქართველი ხალხი მუდმივად არის, ესე იგი, კვლავ იმის საფრთხის ქვეშ, რომ ეს წარმოუდგენელი დემაგოგები და ისინი, რა ქვია, ადამიანების სამეგრელო კვლავ არ მოვიდნენ ხელისუფლებაში. და ახლა 20 ივნის საქმე გვაქვს აი ახალ დესტაბილიზაციის საფრთხესთან. არის თუ არა, ჩანს თუ არა, ბატონ დავითთან გადავალ ახლა, ჩანს თუ არა მზადყოფნა ხელისუფლების, რომ იდეოლოგიურად და ორგანიზაციულად არ დაუშვას საქართველოს ხელახალი არევა და ახალი დესტაბილიზაციის ცდელობა საქართველოში. როგორ ფიქრობ? Ну, пикрит, пеус пикрот, мадрам,
ჩანს. Გარკვეული მოქმედებები ჩანს. Მაგალითად, როგორ ორგანიზებულად გაართვის თავი აი ამ შემოტევას. Pandemia? Pandemiის შემოტევას. COVID-19-ზე ასე. COVID-19-ზე. დიახ. ეხლა იწყება შემდეგი ეტაპი. Უკვე COVID-20-ის შემოტევები როგორ იქნება და არა COVID-19-ის მეორე შემოტევაზე ესაუბრო. ტალღა. ხო, მეორე ტალღაზე, ხო. და ის როგორ განვითარდება და იქ რა მზაობას გამოვაჩენთ. ეხლა ჩვენ რო ვთქვათ და დაუბრუნდეთ აი ამ ამბებს შარშან მოხდარ ამბებს და მთელი იმ პერიოდის მანძილზე 2012 წლის ბოლოდან არჩევნების შემდეგ დაწყებული დღევანდელ დღემდე. Ну, цхадия, ак сасаყვედურო ჩვენ ბევრი გვაქვს საკმაოდ. პირველ რიგში ის, რომ ეს ადამიანები, რომლებიც დამნაშავეები არიან ქართული ერის წინაშე, რომლებიც ააწყვეს ფაშისტური სისტემა, ჩემი გაგებით ახლა. მონათლობელური სისტემა და გააწამეს ქართული ხალხი და სასწრაფოდ უნდა ყოფილიყვნენ პასუხი მოთხოვნად. და შესაბამისი სასჯელიც მიეღოთ. ეს ადამიანები გახდნენ დღეს თანამმართველები. რომლებიც თამამადზიან პარლამენტში და ვიკანონებენ ყოველგვარი გაღწევლებას და გარღვევებას. არც მათი კოლეგები ეწინააღმდეგებიან ამაში, ხო, მაგალითად. რაღაც უცნაური შეხმატებულობა გამოვიდა იმის კოჰაბიტაციის რაღაც უცნაური ფორმა გამოვიდა. შეიძლება კოჰაბიტაცია და გულისხმობს იმას, რომ არი მოქმედო აი ლინჩის წესით ან და თქვა ხო ამერეს რომ სამართლებრივი ნორმის არ გასცენ. ხო, არ გასცენ ნორმის, მაგრამ ეს უბრალოდ არ ნიშნავს იმას, რომ არ გამოიყენო ის რაც გაქვს. რაც გაქვს. შენი გამარჯვება, ხალხის გამარჯვება, რომელიც იყო თითქმის დროთა განმავლობაში ნულისკენ მიექანება. გაანი 2 წელს, როგორც იმერეთში იყო. ხო, გააცხალცა. გაანი 2 წელს. პრაქტიკულად გადავიდით უკვე თავდაცვის რეჟიმში. დიდი ხანია ეს. რაც გამოიწვევს ახლა ეს? უბრალოდ ჩვენში ყველაში ახლა ჩვენ კი ვწtildeობთ ხიარული ტონით დაუდგუნავად გამოვხატოთ ჩვენი აზრი, მაგრამ რეალურად ეს იმხელა დაძაბულობას იწვევს, რაც უბრალოდ ჩვენ გამიჩნდა კიდეც ესეთი მოლოდინის რეჟიმი. ახლა მე მოველი რომ იქნება მართლა იგის რომ რევოლუცია რომ მე ჩვენ ერთ დღეს დავამთავროთ ეს კოჰაბიტაციის მოგონილი. ანუ ფორმები. ხო, ანუ ესეც რადიკალ პრინციპში ეს მედიცინაში გამწვავება როცა არის. მიგვაქანებს რადიკალიზმი. ხო, მე იმუნური პასუხით წვავდება, ხო? ანუ როცა ინფექცია შემოდის ღრმად, იმუნური პასუხი წვავე და განკურნებას ეძლევა შინაგანად. რუსებსაც ესეთი გამოთქვა აქვს. კლინკლინამ ვშებაა. კლინკლინამ ვშებაა. იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი შინაგანი მზაობა და განწყობა ადამიანისა. ეხლა მე რა მინდა ისე სულიერებით მინდა გამოვხატო ისე რომ დღეს ჩვენ მაგალითად ჩვენმა ხალხმა ქართულმა ერთმა მართლმადიდებელმა ხალხმა ცხოვრება ჩვენთან ერთად ქართულებთან ერთად ვინც კი არის საქართველოში ვაჩვენეთ ჩვენი მორჩილებად თავშეკავებას, კაცმოყვარეობას, მეტის სიყვარულის და მიტევების უნარიც. მიტევების უნარიც. ყველაფერი ვაჩვენეთ ამ ძიმე პერიოდში, რაც მართლა ძიმე იყო, იმიტომ რომ ხო, ძიმე იყო COVID-19-თან დაკავშირებული. საბოლოოდ შემოჭილად ვიყავით, ხო? ძიმე მდგომარეობაში ჩავარდით და მივახციეთ გარკვეულ მე ვიტყოდი მართლმადიდებელი ქრისტიანობის გამარჯვებას ამ პატარა ეტაპზე. რაც უნდა აუცილებლად უნდა გამყარდეს ჩვენ ადამიანებში. ჩვენ სერში უნდა გამყარდეს და ეს არის ის გრძნობა რაც მოგცეს საშუალებას სიმშვიდე შევინარჩუნოთ და არაუყვეთ ამ მოსალოდნელ არეულობას და არ გადაიზარდოს მართლეს მართლა მწვავე და მძიმე პროცესებში ხო იმიტომ რომ ეხლა თუ მართლა განახორციელა ტრამპმა ის რასაც ის გეგმავს შეამციროს ესე დაუბრუნოს ამერიკელი ხალხი რაც გაგზავნილი ყავს ის ბაზები დახუროს შეამციროს. ეხლა პრაქტიკულად აქ ჩვენ მივეჩვიეთ დირექტიულ მართლობას, ხო? მითუმეტეს წინა წყობა საბჭოთა კავშირის წყობა. ეს სულ დირექტიული მართლობა იყო. და უაღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ მეჩვენეთე საუკუნიდან დაწყებული უკვე სულ მონობის უგლის ქვეშ ვარ, თუ სპარსეთი ბიჯინი და თუ თურქეთი, სპარსეთი თურქეთი
Nu, sanam ar mohta raga, s-ar putea unul și dobiani perioade, rad să usesc neva copilul bit. Nu, directorul Martolova și eu, amzemata, americii sunt. Da, s-ar putea directorul Martolova, și psihologul, ce și ești, e masul. E ca amerii, e uce, monarul batonis Gabatone boli monari, se tine boli prazebia, martoluba si da. Rat, bune privat, titkos, camovice, sin proces, chaos, da, am bohu, sulis cu teba, se rat, se igleba, martoluba. Ano, tu, da, ușa, rat, titkos, da, ișua, se, ta, uite, nu, gavorzelu, tu, se igi. Armii, vedet, zome, vedet, arda vom pare. Și de organizeba, tu ar mohta, și de organizeba, vedet, ca o turmă ulei. Po, ai ies, cam ai bunit, dar ușor, ce genuri, directivul Marteluba, ce sus. Ce vreau sus, teba. Hai, batonul David, eti, se cem tu zan, nu știu, la nerața tua, mi-am as postcolonialuri psihologia, da, oricum, ar mentalitate tu gnebelt. Da, es problema. Ce are problema, pentru că ადამიანები მიჩოული არიან და ინერციით აკეთებენ რას, რომ თავისი საკუთარი თავის ლეგიტიმაციას ადგილობრივ პოლიტიკუმში რეალიზაციის ასეთი ეფექტურობის ზრდის საშუალებას ეძებენ გარეთ. კი ბატონო. გარეთს ეს არის, ეს არის მოსკოვი ძირითადად, ვაშინგტონი ძირითადად, ბრიუსელი მეტნაკლებად. Zogi შეიძლება Ankara-ში და ძებ, ზოგი შეიძლება Teheran-ში და Baku-შიც და Erevan-შიც. Ხო, ანუ ეს ეს რატო ეს როცა როდესაც კოლონია ხარ, ეს სწორი ქცევა არის პრინციპში. Ჩვენი თავადები ჩადიოდნენ, ხო, მეფეები თავადები სხვადასხვა მეტროპოლიაში. Magram nu, es გამოსავალი არ იყო და ვალდებულები იყვნენ და იძულებული უბრალოდ ჩასული იყვნენ. Როგორც კი შანსი მიეცემოდათ, ეგრევე შეთქმულება, ეგრევე აჯანყება, თავების დასჭერა და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს ნუ სამწუხაროდ ხშირად წარმატებული არ იყო, მაგრამ ზოგჯერ წარმატებულიც იყო. Ხო, და დღეს ახლა სამაგისოთ არ გვაქვს საქმე ჩვენ. Ჩვენ რომ ჩაუშდეთ და აი ელიტამ რო იელიტოს, ელიტა რას ნიშნავს? Ელიტა ნიშნავს ადამიანების ჯგუფს ერში, რომელსაც შეუძლია რაღაცა შეცვალოს. Კი ბატონო. ხო, თავისი აზროვნებით, იდეებით, ნოუ-ჰაუთი, პროგრესული რაღაც პროექტები და ასე შემდეგ. Დღეს ეს ელიტა, აი ესეც ამ ამპლიტუდაშია, ასეთი ქცევის მოდელშია, რომ ლეგიტიმაციას, თავის რეალიზაციას ახერხებს იქიდან, ვაშინგტონიდან, მოსკოვიდან თუ სხვა დედაქალაქიდან. Აი ეს რაღაცნაირად უნდა და შევცვალოთ ჩვენ, ამაზე ღიად უნდა ვისაუბროთ საზოგადოება. Ეგ არის თავარია ეს. Ეს უნდა გახდეს სირცხვილი. Napakalon, რომელიც მეტროპოლიაში ჩასვლა და იქიდან დაფინანსების მისი კურთხევის მიღება, ეს უნდა გახდეს სიცხვილი. Როგორც ხელმა უნდა იკრძალოს. Თანაც მოსახალხო, თანაც ხალხმა უნდა ვისწავლოთ ჩვენ ამის რენდგენში გატარება, აი ვინ არის ეგეთი, ვინ არ არის ეგეთი და აი მის მიხედვით უნდა გაკეთდეს არჩევანი. Ეს არის ოპტიმალური მოდელი. Ეხლა მე მეორე დავამატებ, რაც შეეხება ამ რევოლუციობანას და გადატრიალობანას. Ერთმა ცნობილმა პოლიტიკოსმა თქვა, ვისაც უნდა გადატრიალდეს ტურინში. Ეხლა გადატრიალებას რა შეეხება? Დღეს არის როგორი სიტუაცია? ნახეთ, გადატრიალების ხელოსნები არიან ვინ? ნაციონალური მოძრაობა, ხო? Სხვანაირი ალტერნატივა მათ ხელისუფლებაში მოსვლის არ აქვს. Ეს რეალობა. ჩვენ რა კვლევაც ნახეთ, 98%-ისთვის საქართველოს მოსახლეობისთვის მიუღებელია საერთოდ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლა და დაბრუნება და რევანში. ხო, ასეთ სიტუაციაში ახლა გადატრიალების გაправება რთულია, ხო? მაგრამ საზოგადოება მაინც უნდა ჩვენ ალბათ უნდა ვიყოთ ფრთხილად, ვიყოთ მზად. Da, tu ševat patru, ragața gadabare bi scenaria, rogo s-o rieta sam și eu. Ik mola para keba, coli se pși ragața, coaliție bi, iseti ragața stromele sa-ți halhi. Mi-u rebelia.
Mă ვფიქრობ, რომ მაშინ აი კაუცკის ციგნებით არა, მაშინ პირდაპირ თქვა, მაშინ ყველანი უნდა გამოვიდეთ. ქართველი ხელი ხმალს იკარო. ხო, ყველანი უნდა გამოვიდეთ ქუჩაში და დავაფიქსირო ჩვენი აზრი უკვე ფეხებით ესე და ხელების, ანუ დავინ ხელების ესე იგი მოძრავ კარგული მოძროხმით, ხელებით, ფეხებით, ანუ ესე იგი და ერთი სოლიდარობით ყოველგვარი COVID-19-ისა და იმის შიშის გარეშემ თუ ვერანაირი COVID-19 ჩემთვის პირადად ვერ გადაწონის ნაციონალური მოძრაობისა და იმის ვირუსული იმას რა ქვია სიკვდილობა. ანუ ხალხი ბატონოსო ხალხი ახლა ქართული ოცნებით რა თქმა უნდა აღფრთოვანებული არ არის ხო ძირითადად მასა ჩვენ კარგად ვიცით ახლა მე პირადად აქვს უამრავი შეკითხვა და კრიტიკულად ვარ განწყობილი მათი ეკონომიკური პოლიტიკის მიმართ, სოციალური პოლიტიკის მიმართ, აგრარული პოლიტიკის მიმართ, საგარეო პოლიტიკის მიმართ. ხო, ბევრი ესეთი საკითხია, მაგრამ ტოლერანტულები ვართ ერთი მომენტის გამო. ბოლო 30 წლის განმავლობაში, როდესაც საქართველო მიიღო ფორმალური დამოუკიდებლობა, ერთადერთი ხელისუფლება აღმოჩნდა, რომელსაც არ ქონია ფართო მასშტაბიანი ომი. შვიდი თუ რვა წელი გადაბმული მშვიდობა ჩვენ არ ქონია. სულ ხან აფხაზეთი, ხან ცხინვალი, ხან გალის რაიონის მარულა და მთელი ამბები, ხან აღერბული ბირთვულ სახელმწიფოსთან ომი 2008 წელში და ასე შემდეგ. ხო და ეს არ ვიცი შემთხვევითობის ბრალია თუ რაღაცა ესეთი ფაქიზი პოლიტიკის რთულია ჯერ შეფასება, ამას ცოტა დრო უნდა გავიდეს და მერე შეფასდეს, როცა დოკუმენტები გამოვა და ამბები გამოვა. მაგრამ ნებისმიერი საზოგადოება ვითარდება მხოლოდ ერთ შემთხვევაში, თუ არის მშვიდობა. და ეხლა სააკაშვილი და მაგათი მობრუნება რომ ავტომატურად ომს ნიშნავს ბირთვულ სახელმწიფოსთან, ამას რა თქმა უნდა ლაპარაკი. ხო, ისევ და ისევ. არა, სხვათა შორის, არა მარტო მაქვს საფრთხე, ანუ ნებისმიერი ასეთი ტიპის ხელისუფლება, ანუ რომელიც ორიენტირებულია მხოლოდ თავის ძალაუფლებაზე და ამისთვის ნებისმიერ შეკვეთას ასრულებს უღონ ხელისუფლებაში იყოს, ხო? ავტომატურად იწვევს ომს. იმიტომ რომ ძალები, რომლებსაც დაუშვათ სხვისი ხელით უნდა თავიანთი პოლიტიკური მიზნების აღსრულება, ორს გამოგიყენებენ თუ ინსტრუმენტი ჩაიგდეს ხელში და ასეთი ინსტრუმენტი ნაჯახებით არის ესე ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც რა გააკეთა 2008 წელს, კი ნახეთ ჩვენ და არა მარტო 2008 წელს, რატომ გასავიწყდებათ 2004 წლის ის ცნობილი ისტორია, როდესაც დაიღუპა 20-ზე მეტი ადამიანი, ხომ? თითქოს ეს არ ყოფილა. აი, ჩვენი ყველაზე მთავარი პრობლემა რაში მდგომარეობს? ჩვენ ჩვენი საკუთარ თანამოქალაქეების სიცოცხლეს არ ვაფასებთ. როდესაც შეფასება მიდის 2008 წლის, როდესაც შეფასება მიდის ნაციონალური მოძრაობის და კოჰაბიტაციის შეფასება, ჩემს ყველაზე მიუღებელი და აი შეურიგებელი მე ვარ იმის გამო, არ შეფასდა 2008 წლის დანაშაული. 450 ადამიანი ოფიციალურად არის დაღუპული, აღარაფერს ლაპარაკო განადგურებულ ჩვენს ის ჩვენი გულის გული საქართველოს ძალის მიწაწყალი, ესე ფრონეს და ლიაფი და პატარალიაფის ხეობები განადგურდა და ქსნის ხეობა პირველად საქართველოს ისტორიაში ქსნის ხეობა წადავკარგეთ. გული, ქართლის გული დაიკარგა, რომელზეც არ იყო ისეთი პრობლემა, ხომ? ახლა იყო გაყოფილი, მაგრამ იქ მოლაპარაკებაც შეიძლება და არსებული ძალთა განლაგება იყო, სადაც ჩვენი ძალთა განლაგება, ჩვენი ძალები არ იყო უარეს მდგომარეობაში, ხო? პირიქით იზრდებოდა და მიზანმიმართულად შეგნებულად გააკეთეს ის, რაც გააკეთეს და ეს ეპატიათ. და ეს ეპატიათ და არა თუ ეს ეპატიათ, ესე იგი, მოახერხეს და ქართული ოცნების ხელისუფლების ესე იგი უნიათობის თუ არ ვიცი რა დავარქვა ამას წყალობით აქეთ ესე იგი გვამონათებენ ჩვენ თუ ვიტყვით იმას რაც დააშავეს. ეს არის სრული კატასტროფა, ესე და ხმას კიდე ის კი არა რომ ხმას იღებენ და ის კი არა რომ დასჯილები არ არიან. ის ხო გახსოვს ვინც იყო სათავეში, ვინ იყო ვირას აკეთებდა, რაცა ყველაფერი ხო დოკუმენტალურად ჩანს, დოკუმენტალურად ჩანს და რაც თავარია ევროსაბჭოს იმაზე აქვს მოწერილი ხელი თვითონ რომ რამ გამოიწვია ომის აღებისა რა ქვია კონფლიქტის ახალ სტადიაში გადასვლა, საომარი მოქმედებები ვინ დაიწყეს, ხო თვითონ მოაწერეს ხელი ტალიანის დასმაც ყარსებს და ესე იგი და თან ყველა შეთანხმებულია მათ შორის შეერთებულ შტატები ევროკავშირში ყველა ერთსა და იგივეს ამბობენ. ამის მიუხედავად საქართველოს შიგნით ესე იგი თუ ვიტყვი დამნაშავე ხარ შენ ეს უგააკეთე თურმე ყოფილხარ შენ ესე იგი და სამშობლოს მოღალატე და ეს განაცრები რომლებმაც ტერიტორიები ჩააბარეს ახლა უნდა გვიკითხავდნენ ჩვენ მურად ტელევიზიებიდან და ეს არის უდიდესი დანაშაული. მე შეგახსენებ მაგალითად ისტორიულ მაგალითებს, კაცო,
Imași care e sacmă rusetii, dar cum ține pe scoburile din clienat. Imași care e sacmă rusetii, mă teritoriu, rusetii, mă teritoriu, mă teritoriu, mă teritoriu, mă teritoriu, mă teritoriu, mă teritoriu, mă Problema e mai șeru, șermi e ție, am zis, mi s-a teritoriul, și tu ți-ai etnia. Deci ai e nebine, în drumul meu, mai șeru, Tbilisina, în urmă, schilul meu, cine gândește, m-a titan chebita și era revoluția alene. De acolo, Magalita, Tigiu, Argentini, Poglen, adres de auțele, mi-a mișit să se Poglen, discun zule, ze, Romohta, Isomi, Ramohta, Argentina, Argentini, dar Malvini, Tigiu, Poglen, discun zule, bine, Mațana pe rezultana, cum? Inglisina nu-ți hrăa 10 km, tu ar trebui 10 km. Ima ca ține mi-ți mete argumente bine. Cum? Bune vrevia, tau e rumes, teritoria matia, vidre inglis. Da, este în tau zis galtieri cu mașini prezidente, kada stres jarebi, da, e ca o spoglen discunțiune, pe amașe de gata moco. Și de gata moco, argentinis, ce era revoluțare, vista marțeva, Englishman zganița da ikra, dar cum da zara le magram. Ha roșeva dar ochiu mașini de la Argentina este englezii salta gan la geba în regiuni. O Argentina sconda, carbo uli imede, ho, dom mișe în arciu ne da mitoro. Talent seriozuli stați da englezii stuis, scoiplis de demi resta da ușot tecmet de atas kilometri. Să abzulom apoi de vista tar mui baga. Să mă odzile problema asta, asta ne cocoda da ușire bun seriozuli problema e. Am ისე მიუხედავად არგენტინელებს ისარ და არც ის გალტიერი, არც ის გაქცეულა საზღვარზე, ფოტოშოში თავის არმიასთან ერთად, თავის ჩინოვნიკებთან ერთად. არც გასტოკი უჯამია, არც მიწაზე უხოლია იმის უილა უშო ხარიერების დანახვაზე, ხო? ამის მიუხედავად წაშალეს ის იმიდან არგენტინელი პრეზიდენტების დაიჭირეს. Როგორც ხალხის მტერი. Როგორც ხალხის მტერი და რატო არა იმიტომ რომ ისა რა ქვია Valuri isa, omira tot da aici, are vedea tot rugul ca abu, ise, rugul ca acheta, ise. Rog, faptul că te politicul ați da mari stăde, s-a mutat o tacarga, ise teritoriul ei, da, mă vreau să plec la muițuia. Ai să arăți să hați pe urmă, mi-i duc, halfi, scoate. Ia, cum e? Pardon, să zicem, mă va droro, e gomi, tau de nici nebă, am înțeles boli, da. Ce nu da ga va gheta, te zic. Ce nu da ga va gheta. Simatrez gavi gheta, tanat motivația, sa ca și ulis, am omizdat am avantura și chartul. Și ora, rog, e cum are voda, ma ca ei nici rating, sa ce o să merge și Obama se numește Arciunev. Da, neoconservatorul, da, neoconservatorul, da, bolă, pare că vă spunea, ți-ar mai dat, trebuie să toale să se ia chete, psih, o să șuie zruseci. Tvarkovićtan da imastan, როგორ იყო სინამდვილეში, ამაზეც გამოჟონა ინფორმაციამ, რა ხდებოდა სინამდვილეში, როგორ ჩააწყვეს ეს თემი ოპერაცია იმისთვის, რომ მაკეინს აწეოდა ისა რა ქვია, რეიტინგი და შეაწყვეტეს ეს ამდენი ხალხი ამ თავის პოლიტიკურ იმას, ამოცანას და იმიტომაც იქიდან ის ძალები ცდილობენ ეს ინფორმაცია არ გამოჟონოს, მაგრამ არა საფალმო რომელიც არ აკაცხებს და სწორს ამბობს და ეთანხმება ტონირაკის, რომ სანამ აი ეს არ დაისაჯენ Ceatus este cea mai mare tragedie. Rați mohta. Isru mai este es regiun. Da, abhaze cine a dat aici este cazul. Odată este cel mai mare. Să ai tot. Tu s-o rad gizega. Adică შევიდა თვითონ და ჩააბარეს და თვითონ დაკარაფერე იარაღის არსენალით ეს ხალხი გამოდის და ლაპარაკობს ესენი კიდე ესენ ხელისუფლება ანუ ჩემთვის უმძიმეს ყველაზე მძიმე დანაშაული იყო ეს და უბრალოდ ჩემს რატო არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რომ ვიცოდი ეს ამბავი აი დაწუნებული ვიყავი ამას აკეთებდნენ იმიტომ რომ რა დაწუნება უნდა და თუ ელემენტარულად დაინახავ ხო ამას გვაქვს თავისი ინდიკატორები კაცო ჯერ გააკეთეს 2004 წელს 2004 წელს რომ უნდათ ეს მე 2004 წელს ეს გააკეთეს მაშინაც ამერიკაში იყო არჩევნები ბუშმა მოიგო მხოლოდ 2% და 31 მაის დაწყებული საომარი მოქმედებები ცხინვალში დასრულდა ამერიკის არჩევნებიდან რომელიც 3 ნოემბერს გაიმართეს 4 დღეში 7 ნოემბერს მოეწერა ხელი ზავის ცეცხლის შეწყვეტას სააკაშვილმა მოეწერა და აქ მოსახლეობას აჩვენეს ისა პატრო ტყვის ყუთები ვითომ ქვები იყო შიგ და ამიტომ ვერ ვიომეთ ო ანუ სრული ბლეფი. ესეც გაკეთდა იმ ფონისთვის, რომ შექმნილიყო უპირატესობა ერთ-ერთი კანდიდატისთვის შეერთებული შტატების არჩევნებში, რომელსაც მხოლოდ 2% მოიგო მაშინ არჩევნებში. აი ეს თემა, აი ეს თემა და ის რომ აი ამაზე არ მიმდინარეობს გამოძიება, თან პარადოქსალური იმით რა ქვია, სახით ხრება ეს ვიდეოები, რომ გამოვიდეს დავით აიაროვანი თვითონ სულ უძახიან.
ის რომ დანიშნეს თუ გახსოვთ კომისიის თავმჯდომარე. გამოვიდა უღებდა მაესტროსის იყო, ვერ ვიპოვე სხვაშვილს ის ვიდეო. Რა მოხდაო? Ну შეიძლება იმას ეგონა რომ აღარ უღებდნენ. აი ნახოთ ეს ვიდეო თქვენ. Ეს გავცელებული იყო რატომღაც საზოგადოებას ეს მეხსიერება უკვე იქნება ამ ინფორმაციის მეტობასთან ერთად. გამოვიდა და ამბობს რა მოხდა? რა უნდა მოხდეს? გააგიჟეს რუსებიო, შევარდნენ შიგნით და მე მოხდა ის რაც მოხდა პირდაპირ ეს ლაპარაკობს. ის ის თვითონ დაგოვიდა ეს ყურაშულმა რომ სარდალი იყო ისა. Da, da, e ca Constituțiul Cesrigis, am gândit și să operație. Anu, ar să dar cu ăsta, mă lu dinu de ea, și ai nu, droșe de romnic, unde tu vă afsos, ca tu ești tribune, ținuar și cam o să spui, ești ești cu afsos, ținuar și ahalte zi de imep, tu ești ruiz, ahta, ucru, și uite, asta e și în regulă. S-a zgurib ze, ești mai nețu, ahta, bun, ca să acționate, e gâzgo. E ca să gâbie, mă. Amas rău apirebne da, aketebne, covelgoare sapuțului gareșe, se zice, rusetii amas ar gaketeb, da, ați gaketa. Es cum, toalat liu e, da, cum, da, vina că trumesc gaketeb, da. Halhi se da zumbire, se zice, amas rău apara, cum, tu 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 sa catul sa ține al doilea apara. Păi la mici se, te lua de damnița, mi se, tu tot muacele, scheli amas, da, ca მეხუთე პარაგრაფი ევროსაბჭოს 2 ოქტომბრის დადგენილება რო არის, ერთად უწერია რომ იწერია ესე იგი რომ საქართველოს მეძლე ანახორციელა ცხინვალის დაბომბვა ასე შემდეგ ასე შემდეგ და ამათ უწერია ხელი. ამას მოყვა რუსეთის არმიის რეაქცია. თვითონ მოაწერეს ხელი და ჩვენ ვეუბნებიან აქეთ. რომ რატო ლაპარაკობთ ამას? რომ ესე იგი თვითონ არაგონ პასუხი ამაზე. ეს არ არის ახლა თაცინვა საქართველოს და თარას თავი არავინ პასუხი არ აქვს. Dadese că s-a acasă și reforme misima Danișnes, Ageres, Bokeria, ertetic de amis, arhitecturi, am ce în tragedii, se zic, am o distă, masta turmea, la rat, coaliții, un tauro bazen, mi-i zis, la paradigma. Ai la tine, da, da, la pilot, se zic, ce ne zogirti, politehnologii. Romai, magaz, rugulski, magaz, helic, atsteba, vinmes. Da, ai scăpăsit coaliției și șef mesta, pirips, ic da, antau rep, stau is politicul, mă văd să ubați, se vede tragicul, a trebuit să antau rep, bine, se vede că e ce mas, ce ne soplem za ima, se cro, istoriul ăla, trebuie să pehe ari, da, nu le carturi, ce a ne va avea, adică. Te se ne coaliție de la paragon, bine, se ne cam o mevi de nahula, pisini, da. Israelis po parlamenti, roi cu tit cos iseti democratia, e cos iseti tradiția, e cos va coaliția ta roba to șecnean, is a oil sam coaliția. Sarski tschueni e tu bradu. Magaze mi dodis შენ დასულ შეკითხვაზე პასუხი დავამთავრო, სწორედ რაც შეეხება ჩვენს თავობას. Არი თუ არა მზად ამ გამოწვევების, მოსალოდნელი გამოწვევების ღირსეულად შესაძლებლად. Აქ იგივე შეცდომის განეორების წელობა ჩანს უფრო მეტად. როგორც 2012-ში მიღებული წარმატებები თითქმის გაანულეს და განიოცხლეს. განიოცხლეს. მარტო შენარჩუნებაზე არის არიქა ყოველთვის და წელიწადში ორჯერ რევოლუციას მიწყობენ და არიქა არ გადაგვატრიან. ხო, აი პასუხად ირაკლიში ეს თქმაზე რომ აი მშვიდობა გვაქვს შენარჩუნებული, რის ფასად გვიჯდება ეს შენარჩუნებული მშვიდობა? მართალია გარე მეზობლებთან ღია ომები არ აქვს, მაგრამ წელიწადში ერთხელ მაინც ორჯერ თუ არა ყოველ წელს არის გადატრიალების რევოლუციის თემა და ამ ხნის ხალხს გვიწევს ქუჩაში გამოსვლა და დაცვა იმის ამ მშვიდობისა. ეს არის არანორმალური. ეს არ უნდა იყოს. ამიტომ დღევანდელ დღეს გამეორდა ისევ ამ პანდემიამ მთელი მსოფლიოში აღია და ჩვენ პირიქით ვაჩვენეთ უკეთესი მდგომარეობა, მხარდაჭერაც საკმაოდ მაღალი აქვს ახლა დღევანდელ მთავრობას. Ada პირველი რაც უნდა გააკეთონ, არ უნდა განიორწყლან ეს საქმე. ანტისანიორწყლო მოძრაობა დავა. ანტისანიორწყლო მოძრაობა. მაგალითად, რაში გამოსულის ესა, რომ ბევრმა მეტყობა ამ პანდემიით იმ სამედიცინო ნარკომაფია, რომელიც დღეს გაბატონებული არის ამ მედიცინის სფეროში, ფულის კეთება ისწავლეს და დღეს უკვე ამძიმებენ სიტუაციას, იგონებენ 1000 საღაცებს. Artuleben, ესეთი რამე არ უნდა იყოს. ალღებს, ალღებს მორიგს და ესეთი რამე არ უნდა იყოს დაშვებული, ეს უნდა აიგვეთოს. მე რა კარგი იქნება თუ კარგად გავააქტიურებთ და კარგად გამოვაშკარავებთ ამ ნაციისტური მოძრაობის თუ რა ქვიათ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის. ერთიანი ნმ. ხო, ეგრეთ წოდებული ოპოზიციის იმ გამოხდომებს და იმ ბოროტ გესლოვან
tiradeps, rasat ისინი მთელი ამ პერიოდის მანძილზე თავსახობდნენ და საზოგადოებას ეს ღიად უნდა კიდევ ერთხელ ჩვენ მაინც შევაფასოთ ჟურნალისტურად და პოლიტიკურად მაინც მოგავაკეთოთ ამ შეფასებას. ისე მთავრობა ვალდებული არის რაღაც ზომები მაინც მიიღო და რაღაც საქმიანობა მაინც შეეზღუდა ამ ბოროტებისთვის. აი ეს პოლიტკორექტულობა გავაგრძელებ ესე იგი და მე ბატონ ირაკლისთან გადავალე პოლიტკორექტულობა და ეს იმ ტრენდში ყოფნა უკვე რასაც ესე თქო ლიბერალური დემოკრატიის ესეთ გადაგვარებული ფორმა ქვია რასაც ლიბერალებს ეძახიან შეცდომით თუ შეცდომით კეთდება სიტყვა მას ეს მნიშვნელობა შეიძლება დღეს სამწუხაროდ ხო ამ ტრენდში ყოფნა აღარ შეიძლება ყველაფერი რაც მე ბატონ ირაკლი თქვა ის უნდა გავაგრძელო უცილებად ეს ხოლმე სიტყვა თქვა იმის შესახებ რომ აუცილებლად ეს ინფორმაცია უნდა გამოვიდეს გარეთ. როგორც ამ ომის შესახებ, ისე იმის შესახებ, თუ ვინ როგორ როდის ცდილობს ლეგიტიმაციის მოპოვებას სხვადასხვა ძალის ცენტრებიდან საქართველოს ინტერესების გაყიდვის ხარჯზე. ეს ინფორმაცია უნდა გახდეს საჯარო. ლუსტრაცია უნდა მოხდეს. კი ბატონო. ლუსტრაცია მე გულისხმობ არა შიდა დაუშვათ ოპერატიული აგენტურის, რომელიც ყველა ქვეყანაში და ამ წესარში, არამედ საგარეო გავლენების აგენტურა უნდა გამოვლენილ იქნას ერთხელ და სამუდამოდ, იმიტომ ის ხალხი არსად არ მიდის. კვლავ ესე ხან იქით გადაიყიდებიან, ხან აქით გადმოიყიდებიან, ხან იმ გვევლინებიან ესე იგი, ხან იმის ინტერესების გამტარა, თან ეს ინტერესები ხო ბრუნდეს არკეების პრინციპით არის აგებული და ადამიანი არ არის ვალდებული იგებდეს ჩვეულებრივი ადამიანი და უშოთ რამდენიმე ბრუნდეს არკეში პოულობდეს ისე ვინ ძველ და უშოთ კაგებეს თუ იმის ეფესბეს თუ იმის აგენტებს, წერეულს აგენტს ხო? ეგრე არ არის. ისინი ვინც ამ პოლიტიკაში არიან განსაკუთრებით, რომლებიც ახლა ასეა თუ ისეა მედია საშუალებით გავლენას ახდენენ ქვეყანაზე, ხო? და ეს მტრობა არის ელემენტარული. აა მტრობა კი დაღუპვა ეს ამ ქვეყნის. როდესაც ადამიანი ასრულებს რაღაც დაღუპულ დავალებას, რომელიღაც კონფლიქტის გამოწვევას, რომელიღაც ტერიტორიის ჩაბარებას, რომელიღაც დარგის გადაბარებას, მოწინააღმდეგისთვის ეკონომიკური დარგის გადაბარებას დაუშვათ და ასე შემდეგ და ან ისეთ საკანონმდებლო ინიციატივის დანერგვას, რომელიც სასიცოცხლოდ ეწინააღმდეგება ქვეყნის ინტერესებს და ასე შემდეგ. ანუ აგენტურა კი ისე კი არ მუშაობს ჯეიმს ბონდივით ახლა დაუშვათ და მანქანებით კი არ დაქრის იმაში თბილისში და ერთმანეთს კი არ დაზდები კაცო. აგენტურა მუშაობს საკანონმდებლო ორგანოებში, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, მუშაობს მედიაში, მუშაობს იმაში, რა ქვია, სოციალურ ქსელებში და ასე შემდეგ. ჩვენ ხედავთ ხო უამრავ მაგალითს, რა კინაღამ კი ის გამოიწვიეს, ჯერ არ არის ჩამქრალი კიდე იგივე დაუშვათ ეთნიკურად, ნუ იგივე სამხრეთ საქართველოში რაები გააკეთეს და იმაში ქვემო ქართლში აგეთ ხო მაგალითად ხო? იგივე ურაპატრიოტული ლოზუნგებით აგერ ისე გამოიწვიეს ამ კონფლიქტებს, როგორც გამოიწვიეს იგივე ცხინვალის რეგიონში თავის დროზე და აფხაზეთში. ანუ პატრიოტი ის და კვლავას პატრიოტები გონია თის ხალხი. იმდენად რუსტაციის პრობლემა რა არის კიდე რუსტაცია არ მოხდა რომ ის ხალხი ვინც ეს გამოიწვია და დაუკარგეთ ტერიტორიები და მოსახლეობა ამოწყდა და ტოლილები მივიღეთ. ეს რითი გააკეთეს? ურაპატრიოტული ლოზუნგები. ხო, იგივეს ხედავთ ახლაც, ხო და ეს ურაპატრიოტული ლოზუნგებით ესე იგი დამოლებელი აგენტურა რაღაც მხილები უნდა იქნას, მოწყვა კი არა. არამედ ღიად და ამას უნდა აკეთებდეს უშიშროების ორგანოები და უშიშროების ორგანოები უნდა იყოს ყველაზე საამაყო და პრესტიჟული ქვეყანაში, იმიტომ შენ უშიშრო არ კიდე გამოდის რომ მოწყვა ესე იგი არიან თითქოს რაღაც უცაკეთებდნენ, ცუსკე კაცს უნდა აკეთებდნენ წესი და ღიად უნდა ამბობდნენ საქმეს, ესე ეროვნულებრივი ასე თქვი. ნებისმიერი ესეთი ელემენტი, ვინც ნათელია რომ აზიანებს ქართულ ინტერესებს, ეროვნულ ინტერესებს საკუთარი ანგარების და გამორჩენის გამო, მან ამაში ფასი უნდა გადაიხადოს. სახელმწიფოს ვალდებულებია ამა თუ იმ ფორმით ეს ფასი გადაახდევინოს და აზღვევინოს. ეს იქნება კარგი მაგალითი ყველა პოტენციური სამშობლოს გამყიდველისთვის, რომ მსგავსი რამ აღარ ჩაიდინოს, როგორც მინიმუმ მოერიდოს. მე მაგალითად შევიტანდი საკანონმდებლო ცვლილებებს და გავამკაცრებდი პასუხისგებლობას ამაზე. ეს დასახვეწი არის, რა არის ეროვნული ინტერესი, რა არის სამშობლოს ღალატი, კონკრეტულად გასაწერია ეს ყველაფერი, გასაწერია საკანონმდებლო დონეზე. რა არის უცხოეთის აგენტი, რა არის და ასე შემდეგ და ამბობები. მე ის სახუმაროდ მინდოდა. ანდა თუ ეს არ გამოდის ეს. ხო.
Mașin, tata, tu ai spus, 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 ჩვენი ვექტორი უნდა შევიმუშაოთ, ჩვენი ქართული ვექტორი და არავის ინტერესების რეტრანსლაცია არ უნდა მოხდეს. Ეხლა გასაგებია რომ ბალანსი, ინტერესების ბალანსი ეს დასაცველია, იმიტომ რომ მარტო ამ პლანეტაზე მარტო აუცხოვროთ, მაგრამ ჩვენი ინტერესების ხარჯზე სხვის ინტერესების გათვალისწინება რა თქმა უნდა არ უნდა მოხდეს. Ну, საბუთავოდ არ უნდა მოხდეს. Აი ეს არის თავად. Amistuiesc că de sâcirul, rătcmăm da, am interese de identificare, amistuiesc sâcirul, metzniereului da, să azrulul mușoaba da, amistuiesc sâcirul este să culeu centrul bine, ating ating că pisa să se zapie nașe, și unde găsim da condeșcun, ete tu ai canalul pisa să rag, anu își ete de tipul canalul, vini să să rag, să iasă de tipis organizație, bani, somchet, sotchia, Azerbaijan, zavuți ramdeni, cu toate zavara, sot rusel zeagana maglavara, gira, cuen, cuen, ho, arab. Anu, ვერ მომნახეთ ესე იგი იმის რაღაც ხუ კაპიკები რომ დაუშვათ ჩვენთან ხალხი აზრ ჩვენთან ყველა სხვა იმიტომ არ გვაქვს რომ ყველა თანამდებობის პირი ჩვენთან გენიოსი ნაპოლეონი მინიმუმ მათ არ ჭირდებათ მსგავსი ესე იგი ანალიტიკური ცენტრები იმიტომ რომ ყველაფერი იციან იცით რატო იმიტომ ამერიკელებს ჭირდებათ რუსებს ჭირდებათ Geniosebi arar ian da. Geniosebi geniosebi. Da, geniosebi. Da, rahat nese. Am optimistul notaze, da, bun tabe, da, da, se va da, rahat nese. Geniosebi. Am optimist, da, am tabe, ce ni gata, se va da, gata, da. Vreti și eu, gata, rahat nese.